გამარჯობათ ხალხო. როგორ ხართ? პრივეტებს. ჩართე დედი ისა. ჭურჭელი დავრეცხოთ ხალხნო. პრივიეტ. რა კარგი განათებაა. ეს გეხვეწები ის გადააგდე გარეთ რა დედი. გეხვეწები გადააგდე. რა ფერი ხართ ხალხნებო? დავრეცხოთ ჭურჭელი და მოვალ ეხლავე. მოგიბრუნდებით. ჩემი რა კაია გარეთ. წვიმს კიდე. აღარა. არ გავიტანო და გარეთ გადავიდე. სველი იქნება ეს წამები. ჰა? ეს წამები სველი იქნება. არა, არ შემოუსხიება, იმიტომ რომ რა ვიცი, ხო არ ჯობია სიგრილეში. ცხელა. მაგრათა. მეც ეს ჭურჭელი დავრეცხოთ და მერე გავიდეთ. ჩურჩელი. ხალხო, ვეთანხმებით ისა რა ქვია, კრანზე არ არის ეკონომიური, მალე თავდება ეს ისა რა ქვია, ფეილი. რა არის რა? აი აქ რო რეცხავ. მე აქ წყალს ქვეყანო. ვინ მეთანხმებით ხალხნო, აბა? და კიდე რაღაცას გეტყვით, მერე კიდე. სარეცხეს მანქანაზე, ისე არც სარეცხეს მანქანა არ არის ეკონომიური. არც სარეცხეს მანქანაა ეკონომიური? არა დედა, იქაც იღვრება და აი ეს გვალი დამაცადე ახლა ჯერ არ ნუ მალაპარაკე. ახლა გარეთ რო გავალთ მერე ვიტყვი. ხო. ოკეი. ოკეი. რამდენი ფეილი მიდის დაინახე რა. რეწი რეწიმით. ლიცინით მიდის, ლიცინით. სად დაიხვე? ასე ქაქვავი. ბოდიშით ერთი წუთი ხალხო ზურგი მაქვს შემოქცეული, მაგრამ ბოდიშს მოგითხოვთ. მშვები რა, ვლეწავ რა ამბავი და ვლეწე. რა დალეწე აქაურობა რა ამბავი? რა ვიცი. დავლეწეთ. ლეწვა თლეშვა. სახე ხელა გამოვიღო. ჩემი მეორე გოგოს გამოგზავნილი სახეხები. იმდენი გოგოები მყავს, რომ რა ვიცი.. მე გოგო არა მყავს და იმდენი გოგოები შევიძინე, რომ რა. თმები რანაირად აქ. თმები. თმები? აუ. აი ლომი ხო გინახავთ? აი ეს არის ლომის ფაფარი. ზუსტად. შენ მანამდე ის გამაგრძელებელი გააკეთე. წავალ, იმას ვიზამ. უკაცრავად ხალხო მუცელი გამომიჩნდა. აი არ არის კომფორტული აი აქ ამ დიდ ქვაბების გარეთ ხო არა. სადა? აი ამ მაშინ. მონგანზე? მონგანზე ხო. მონგანი შმონგანი. მიდი რა ცოტა ხანი დააპაუზე რა დედა. რა უშავს მაინც ხო გარეთ უნდა გავიდეთ. ასე ხალხო. ვიღაცა რამე ბრიქინებს მანქანით. მანქანით ბრიქინებს ვიღაცა. ბრიგინებს. ბრიქინებს, ხო ბრიგინებს. რა გაბრუგი იტანეს ხო? აი ეს წაიღო მთელი ქუჩა. ჩვენი? არა. ზემოთ ქუჩა. წეღანაც ეგრე არ იყო რომ ჰავა ზუტუნავი რაცა. ხო. გეჟივით. რა წავიყოლა თან. იაროს ოღონ კარგა იარონ და ქეიაროს ოღონ. ეგრე ნუ დადის უბრალოდ. სწრაფად. ნუ და არაფერი იტკინონ და ჯანდაბა. ვინმეც რო არ გაიტანოს და არც არაფერი იტკინოს. რადგან არ დაეჯახოს. მოვრჩი ხალხო. იმას მერე ჩავიტანე. არ შეგვიძლია გავიდეთ გარეთ. მერე ამ ჭურჭელს მერე იმას ვქნი. გაშლება და მე ამას წამოვიღებ, ნელა. მე ამას წამოვიღებ. ხალხს წამოვიყვან მე. ხალხნები წამეიყვანე. აბა, ხალხნებო. ხალხნებო. გავიდეთ გარეთ. ვაიმე? რა? რა ნახევრად აწვიმს რა. დაჯე კაცო. უიმე დედაია რა. წვიმს და სად ვჟევით ჩვენ? რა წვიმს რა ნახევარია. წინ წკრავს უბრალოდ. დავჯდეთ, მიდი გიო ჩართევი თუ არა ნამეტანი დავბნელდით. რა წვიმს შე კაცო? არა წვიმს, რა წვიმა ეს არის? ჩაგვრცხეს მგონი ჩვენ. უიმე რა ნამეტანია? ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. გავნათდით. I'm sorry. ის რო იყო რა ქვია? სიბნელე. სიბნელე. დედა მეგონი წვიმს და ჩვენ კიდე დავჯექით აქ. აი იქით წავიდეთ დედა. იქით წავიდეთ. ხო, წამოდი. წამოდი. კარგი აზრი. აჰა, უი დედაია, წვიმს ხო გეუბნები. არ არის გარეთ კი არა ვარ. ვაიმე! ჩავარდა პანიკაში. რა წვიმაში არ გაგივლია? დადი. დაჯექი ხან წვიმაში უყვართ ხალხს შხაფური. აი აჰა. სკამები მოიტანე. ვაიმე რა ქნა? იმას დააწექი. მიდი გიორგი, ცოტა ხან დააპაუზე. ცოტა ხან დაგაპაუზეთ ჩემო. დააპაუზე. და გვაქვს. დავლაგდით მე მგონი ხალხო როგორღაც. ეს ცუდად გვაქვს ხალხო, მაგრამ არა უშავს. რა არის ცუდად? აი ესენი. უფ ის ყოლს რა ვქნა ახლა? როგორ ხართ აბა? როგორ გიკითხოთ? ცადე. დაიცა, ისევე მე გავასწორო. რა შვები დედა, რაღაც დაატარებ. ისევე მე გავასწორო თორე შენ ვერ იცი გასწორება. გადაიღო ისევ აი იქ წავსულიყავ. აუ იყოს ვიყოთ რა, ნუღა დამატარებ წინ და უკან დავასწრულო ვიდეო. ესე იქიდან ხო არ მოვანათოთ უფრო? არა. ჰა? რანაირად? გამაგრძელებელი უშველებელია მოვატარე ისე დადგი. ვაიმე ხალხო დღეს ვიდეოს ვერ დავასრულებ მგონი. თუ აქედან იყოს, იყოს, იყოს. იქიდან ხო ანათებს ის? ხო, იყოს, იყოს. აი აქაც გვინდა კაი ნათურა. აქაც გვინდა განათება. დიდი ნათურა გვინდა აქ გაკეთება. ხო. აი აქაც არის განათება წესით, მაგრამ ახლა არ მუშაობს ეს ნათურა გადამწვარია. რა ნათურა გადამწვარი თუ რა არის, ვერ გავიცი. მე რა ვიცი. გაუკეთე და იმ დღესვე გადაიწვა. ხალხო რა უნდა გითხრათ? აი წეღანაც ხო ვთქვი, ის არის რა ქვია. ეკონომიური. ეკონომიური არც სარეცხის მანქანა არ არის, აი ეს ახლანდელი. ყოველ რეცხვაზე სამნაირ რაღაცა რო გარიცხოთ, ის უნდა ჩაასხა, ხო? არ არის ეკონომიური. არც აი კრანი არ არის ეკონომიური, მე თუ მკითხავ, ქვეყნის ფეირი მიდის. ერთ კვირაში მითავდება ფეირი ხალხო. აღარ არის. არის კი, არის, მაგრამ ისე ვიძახი, პატარას რო ვიყიდი, აი ახალ წელზე ხალხნო, აი პატარა ვიყიდი ამხელა პატარა, კი მქონდა დიდი, პატარა. სანამ კეთება დავამთავრე, ვიყიდე როდის? როდის ვიყიდე? მე რა ვიცი. ახალ სახალწლო იმებზე რო წავედით. ხო, საყიდლებზე. საყიდლებზე. მაშინ ვიყიდეთ, ხო, ხალხო, მოიწე რაღა. ხან რა, თუ ხალი გაქვს ხან ადამიანი. ხო, საყიდლებზე და 30-ში დამთავრდა. იმდენი ყოველ წუთში რო ჭურჭელს ვრეცხავ. 30-ში არ დამთავრდა. ხო, 30-ში არ დავამთავრეთ არა, ეს კეთება. მერე კიდე წავედით და ვიყიდე. მერე კიდე ვიყიდეთ, ხო. ხო. მერე დიდი ვიყიდეთ. მალე თავდება, მაგრამ აი იცი რა არის, მეორე პარაშოკი უფრო არ მიძლევდა აი ის რო არის, რა ქვია. ხნილი რო იყო? ხნილი, ხო. ის უფრო მალე მითავდებოდა და ეს სითხე უფრო თითქოს ეკონომიური ვითარი ისავით, მაგრამ მაინც არ არის და ძველებური მანქანას. რო დავიწყებდით რეცხვას. ქვეყანა სარეცხს დარეცხავდი ორ ჩამატებაზე იმას, რა ქვია, ფხვნილს. ქვეყანა სარეცხს. აი ამხელა ფხვნილები იყო, მეტი ხომ არ იყო, ამხელები იყიდებოდა და რამდენი ხანი ყოფნიდა და ახლა ყველაფერი ეკონომიური არ არის ეკონომიური არაფერი რა. დიდია და ეკონომიური არ არის. ხო. სამლიტრიანია, 3 ლიტრა ჩადის. 3 ლიტრიანია ის რა ქვია. და აი ისე გიორგი რო დარეცხავდი თეთრეულის ნარეცხში. რო დავხარშავდით თეთრებს. თეთრებს დავაფითქინებდით, ვაიმე რა კარგი იყო. რო დავაფითქინებდი და კრახმალს რო გაუკეთებდი და ასე ხელი რომ მიგედო იმას, რა ქვია. რა ჯანდაბა ქვია იმ თეთრეულზე რა, სეტყვა მოდის თუ რა უპატრონობაა. რა არის, სეტყვა არის გონი რა. რა არის, რა მეცება თავში. დღეს ვიდეოს ვერ დავასრულებთ. ვერ დავასრულებთ გონი ვიდეოს ჩვენ. დავდივართ წინ და უკან. მოიცა ვიყოთ აღარა ვკეთებ. ახლა იქით გადავიღებდით, მაგრამ იქით შუქები არ არის ხალხო, თორე სად იქ? აი გარეთ ვარდებთან იქნება. იქ ვარდებთან იქნება ლამაზი, მაგრამ იქ ვერ დავდგები. ახლა ვარდები არ გამოჩნდება. არც გამოჩნდება ახლა. ახლა ზაფხულში შეიძლება გიორგი, განათებაც დადო იქა, ვარდთან დაჯდე ყვავილებთან და ლამაზი იქნება. სად უნდა შეუერთო? განათება ამხელა შნური ისა გაქვს შეგა. იქ არ მიწვდება 10 მეტრიანია და იქ რას მიწვდება აქედან იქ? მერე მეორეცა გვაქვს ამნაირი შეგანძ. 70 ისა გვაქვს რა ქვია. შტეფცელები. ჩვენ ოთახიდან გამოიყვანე დენი და აქ დადეგი. ოთახში რო არ არის? იქნება გავაკეთოთ. ხო და ის არის რა ქვია. ახლა დაიცადე. ზაფხულში მგონი შუადღეზე გადავიღებთ ხოლმე რა ღამე აღარ დაგვჭირდება. ღამე აღარ იმას. უიმე რამდენჯერ გავცხემი ამას რა კენი. ხო და ვლაპარაკობ ამარე ავირივე. ეს არის რა ქვია. ეკონომიური არაფერი არ იყო, მართლა არ იყო ეკონომიური. არ არის ახლა არ არის ეკონომიური. ხო, არ არის, ხო. ადრე უფრო შედარებით ეკონომიურები იყო. გიორგი, მამსკამზე ვერ ავზივარ, დამსვი მადანა რა. მე კიდე ამაზე ვერ ავზივარ. მოდი დამსვი მადანა. გადმოდი ახლა იქ შევიცვალ. ესე მგონია დაბორკილი ვარ რა თქვა. ხალხნო დღეს სიარულის ვიდეო იქნება გონი. იმის კი არა. ჰა? რაც არ გვივლია. ვაი! რა ქენი? რა ქენი? ხო და ეგრე, ეკონომიური მართლა არ არის არაფერი. დაიძიე ცოტა რა მაგრანად რა არის. ეკონომიური არ არის მართლა. ე მეორე შტატ, მეორეც რო ქანა იყოს ვაფშე მაგარი იქნება. ესეთი რო იყოს კიდე აქ. ხო. ხო. მართლა სერიოზულად ვიძახი, მართლა არ არის არაფერი. შამპუნებიც აღარ არის სხვათა შორის ეკონომიური ახლა. მოიტან და წამში ჩლუფ აღარ არის. თავდება. მაგრამ ჯერ გვაქვს შამპუნები იმდენი გვაქვს. შამპუნები კი გვაქვს. აღარ გვჭირდება. ჯერ გვაქვს. შამპუნები გვაქვს. ჩვენი გოგოების გოგოს გამოგზავნილი. რავი, რამდენი შვილები შევიძინე, ჰა? რამდენი გოგოები შევიძინე? ბევრი ბავშვები ყავს. ბევრი ბევრი, ბევრი. ძალიან ბევრი ბავშვები ყავს. კი. ძალიან. თან კარგები ყველა. კი. გლახა ჩვენ არ გვინდა. მაგრამ გლახას არხზე არ ვაჩერებ და გლახა ვერ იქნება ფიზიკურად. ხო. აუ რა, ლაივ მართლა ვერ ჩავთვევით სერიოზულად ვამბობ რა. ხო. ვერ გავიგე, ნახევრად მოწმენდილია, ნახევრად მოწმენდილია ხალხო, ნახევრად წვიმს. იქ კიდე მთვარეა თუ რა არის, არ იცი რა მანათებს. რაღაცა გვანათებს და. ხო და ეგრეა, ეკონომიური მართლა არაფერი არ და ემას ეხლა მოუნდება ბრიგინი. მოვიდეს არა უშავს გიორგი. უყვართ ხმები და ხან ვერ თვითმფრინავის ხმა იქნება და ხან ნერვეს მიშლის. ხან რისი. ჩამოგიღებ ახლა დედა. ის არის. ფიფრინავო. ნერვს ხმები აქვს მართლა. რა ვქნათ აბრიგინდეს. არა მართლა კარგი არის, ახლა გარეთ გადაღება საღამოობით კაი იქნება. საღამოს შარშანაც ხო ვიღებდით გარეთ? ხო. ჯანი. მადლობა. საღამოობით ალერგია გაქვს. შენ დღისი გაქვს მზიში ალერგია. დღისით აი ხალხნო რა ქონდა? აი რაღაცა იქით. აქა, აქა, აქა. იცი რა არის? იქით მხარეს არის ცოცხები. რაღაცა იყო რაღაცნაირი ისინია, ცოცხები კი არა. პირდაპირ ცოცხები ამოდის ხეზე ცოცხები აქვს. ცოცხია ხო რო და ცოცხებია რო მოჭრი, ცოცხად. იყენებენ ხოლმე იმის კრეჩს ცოცხ რო ეძახიან, სოფლის ცოცხი, ეზოს ცოცხი. ყვავდება ისა და ის ყვავდება და იმაზე მაქვს ალერგია. არა, გაყვავდა და იმაზე გაყვავდა. და ყოველ ამ დროს ეგ რო ყვავდება, იმის გაყვავებიდან მეწყება ქავილი აქ, ჯერ აქ მქონდა. არა, ჯერ აქ. მერე აქ, მერე ამეებში დამეწყო. ხო და ეხლა გადის, აღარ აქ. ეხლა გადის. ნელ-ნელა მიდის. იმიტომ რომ ის უკვე გაყვავდა და აღარ შვება. მე რა ვიცი რა და წამალი. მოდი ის არ გვიცდია ის წამალი, რა ქვია? აქ რო არის რეკლამაში რო იყო. ე-ზე იწყება თუ ენოფასტიო თუ ენაპლასტიო. თუ ენოფასტიო თუ რაღაც. ფლასტია თუ ფლოსტი რა ვიცი რაღაცა არის. რაღაცა წამალი ვაიმე. ეს ალერფასტი? ხო, ალერფა თუ ელოფასტიო თუ ალერფასტიო. ხალხო, ერთი წამალი რო იყო, რა ერქვა, გუჭის საშლილობის იყო თუ რისი იყო? დორეტრიცინია ეგ. გუჭის საშლილობის არის ფაღარათის უფრო სწორად. ფაღარათის არის თუ ყელის ტკივილის წამალია. მე ყელზე ვსვავდი მე მგონი მაგას. არა შე კაცო. როგორ არა? არა. არა, ყელზე ვსვავდი დორეტრიცინს მგონი. დამიწერეთ აბა კომენტარებში დაწერეთ რისია. რა ყელზე? მართლა ისე ყელის ტკივილის წამალი არალოგიკური იქნება, იმიტომ რომ ის არის რა ქვია. სახელიც ისეთი ქვია, დორიტრიციტრი. ეხლა მაგალითად მე რომ მივიდე აფთიაქში და აფთიაქში უეჭველი შემეშლება მაგ წამლის სახელი. დედა რაღა ქნა. გაქე. უცებად კიო. რა ამბავია? დორიტრიცინი. არა მართლა ისა აფთიაქებში წამალი ზოგი წამალს სხვადასხვანაირი უშნო სახელები ვერ დაიმახსოვრებ. რა ბრაგა ბრუგიდადე. ხალხო მოვალ ახლავე. არ წაიქცე მადა ფრთხილად. ფრთხილად, ფრთხილად. აჩაშა ესხა ჩვენ ყურზე სარწელს ასხია. მაგრამ სულ გადახმა რა, გაფუჭდა. რო ფუჭდება ყურძენი, გახმა უკვე რამდენი წლის ხეივანია ღმერთმა იცის აქ. როდის ესენი წლები და წლების კიდე კაი, კიდე კარგად არის. ზოგი გამხმარია, ზოგი გაუმხმარია. მე რა ვიცი. ძირები კი, აი იქანა ის არის, რა ქვია და ვაფშე ძირი არა აქვს. გამომპალი აქვს ძირი და რანაირად არის ეფოთლები მაინც რო აქვს. უყურე რა უმსგავსოა მინდია ხალხო. ვითომ დღეს მთელი დღე წვიმა უნდა ყოფილიყო დილით გუშინ რუსთავი ორზე უყურე. მთელი დღე წვიმა იყო, მაგრამ სად იყო დღეს მთელი დღე არ ყოფილა წვიმა, მაგრამ ღრუბლიანი ამინდი იყო სამაგიეროდ. და ცხელოდა და ხუთული ჰაერი იყო. აი მე აქედანავე ესე სიცხეები რო წავიდეს, დედა რა გვიშველება. დავიწვევით ხალხო მე მოკვდე რა. თუ სოფლებში არსად წახვიდა ადამიანი, წავიდა. მაგრამ სხვათა შორის სოფლებშიც შუადღეზე ისე ცხელა იგუდები იქაც და რაღა მნიშვნელობა აქვს. მაგრამ დილა-საღამოს მაინც არის ცოტა სიგრილე და მოისუნთქავ მაინც. და აქ ვითომ სოფელი ქვია და იწვავება აქაობა. წეღანა ვიჭამეთ საჭმელი, ვიმახშმეთ და ჭურჭელი დავრეცხე, თქვენთან ერთად ხო დავრეცხე ჭურჭელი. დავაყირავე და მერე დავამშრალებ და შევალაგებ იმაში, კარადებში. დღეს დილით არ მივდივართ ჯერ სამსახურში, იმიტომ რომ დილით საკვებიც აქვს, ყველაფერი აქვს საღამომდე არაფერი აღარ უნდა, რომ პატარაა წიწილა და იმიტომ და საღამოზე მივდივართ ხოლმე 5-ისკენ, 6 რო დაიწყება და მოვულით და მოვდივართ. და მერე ყოველ დღე დაგვჭირდება დილა საღამოს. მერე რო გადავანაწილებთ, მერე აღარ დაგვჭირდება დილა საღამოს, სანამ არ გაიზრდება. და მერე დავემშვიდობებით წიწილებს. ნელა. ნელა. სადა ხარ კი ვერ გიყურებ შე კაცო ეს რომ ანათებ. ჰა? რომ ანათებს კი ვერ გიყურებ. უფ. სამსახური. გავლობ კიდე უცელი. რაზე რა მე რა ვიცი. რა გეტაკა? ხახვისუნი არის მოშული ხახვისუნი. ხო. რას აკეთებ? აკეთებს საჭმელს ალბათ ვინმე. ვინმე აკეთებს ალბათ საჭმელს. ამ შუაღამისას შეგალო. მერე რა? ღამის საჭმელის კეთება მე არ მიყვარს. მე მიყვარს დილის საქმე ხალხნო. აი ვისაც ვინც ვერ აკეთებს დილით და სახლში არ არის, ეგ გააკეთოს. ხო, ახლა ელემენტარულ მე იმას კი არ ვიძახი, მაგრამ საერთოდ ვამბობ, განა იმ ცუდს კი არ ვამბობ, შე კაცო, ჩამომყევი, მაგრამ ძაღა ყრონტში. ის არის რა ქვია, მე იმას კი არ ვიძახი, უბრალოდ დილის საქმე მიყვარს მე. აი დილათ რო გააკეთებ ყველაფერს. სადილს ყველაფერს მოიშორებ. მერე კარგია. მაგრამ სადილი ყოველ ჭურჭელს სულ ვრეცხავ დღეში სამჯერ. ესენი რა უბედურება ჩვენ მაქვს, ესე რატო ვაკეთებ? რა? ესე ვაკეთებ ხოლმე აი. რაზე? აი მე ის კანებს. აჰა, უყურე. აჰა. რაზე იცლი ახლა? არ ვიცი, მე რა ვიცი. ჩაგარტყამ და გადაეჩვევი. <laughs> ვერ ჩამარტყამ. გავიქცევი. მე ჩარტყმა არ არის. არც ეგ. არც ეგ. მიტყამს. უყურე? ძალადობს. რა იცი შეიძლება მართლა ვიღაცამ დაიჯეროს რაღაც. ხო, რა სისულელია. შეიძლება მართლა დაიჯეროს. სარეცხი დაინახე და მისველდება ახლა დღესაც თუ გაწვიმდება ეს სარეცხი, მაგრამ სველია რას სად დავკიდო. 70 დასაკიდებელი გვინდა. სახლში ზამთარში ვერ ავკიდებ, ადგილი არა მაქვს. ესენი რო ის რაღაცა გავაბოხო, რა ქვია, ჩამოსაკიდელი. აი ის გაბოხებულია და ჩვენი ადგილი აღარ არის მერე. რა? რა? ვაი, ვიღაცა კივა. რა ხდება, კაცო? უი უიო, ვიღაცა კივის. რა მოხდა ნეტა? გაჩუნდა? უი დედა, რა მოხდა ნეტა? სულ დამაჟრიალა ხალხო. აი, დამბურძგლა. რა მოხდა? რა გლახა იყო? ვაიმე. დამაჟრიალა. დამბურძგლა. შეიძლება ბავშვები იყვნენ. ნეტა რა მოხდა? არა მგონია ბავშვების ხმას არა გავდა. ვაიმე, სულ დამაჟრიალა ხალხო რა. უი დედა. სახლში ყოფილიყავ და მინდოდა გარეთ. ჰა? სახლში. რაზე? რა არის გლახა წივილ-კივილი? რა ასე უცბად გაჩუნდი? მე რა ვიცი. არა, რაღაცა მოხდა ბავშვები იყვნენ. ერთი გაკივლება ქონდათ ალბათ. რა ვაი უია უტყდათ რა არის? გაგიხეთქავენ გულს რა. თან ახლოდან იყო ცოტა. აი იქ დავლიან. არა, ცენტრი ცოტა ახლოს იყო, სულ დავლიდან არა. აქედან ამ ქვემოთ ქუჩიდან. აბა? იქიდან მოდიოდა იქ რაღაცა იქ. აქედან საიდან? მე რა ვიცი, სულ იქით რა ვიცი. შეიძლება ცენტრიდან გადმოდიოდა რა, ვერ გადმოვახმა. ხელა ხმები აქვთ ხალხს სულ წივი-კივი ქუთაისს ესმის. ხანდახან. ახლა მოვიდეს სიცხეები და ზაფხული უფრო გამოთვეს. საღამოზე ჯერჯერობით ცივა. ეხლა აქ უკვე აი რაღაცა შემცივდა სავით მე. თუ დამბურძგნა რა ვიცი მე. და ჯერჯერობით გამოთბებოდა, მერე იქ ცენტრში ერთი ამბავია ხოლმე. ერთი ღრიანცელია რა ვიცი. მერე კაია კაცო, გვიანობამდე უნდა იყოს გარეთ კაცია. ვერ იძინებ ღამე იმეში სიცხეში და პასა წავალ. დაარტყა გამარჯვებას კრუგი. კრუგი. ცენტრშიც უნდა წახვიდე და იქაც და მოხვალ და მერე დავწვევ დაიძინე. მერე უფრო კარგად დაგეძინება. მეტი გზა არ არის. დედა ივნისი, ივლისი, აგვისტო. აი მე სამი თვე წინა გვაქვს პაპანაკი. აი რა გადმოყრილები უნდა ვიყოთ. ესე ძაღლივით. სექტემბერიც დაჟე. სექტემბერი იმდენად არა. კი კაცო, შარშან მაგარი ცხელოდა რა არა. რა ცხელოდა ლოჭინში არ ვიყავი იქ. მერე არა ცხელოდა. ლოჭინში წასასვლელები ვართ. ვეღარ გამოიდარა წესიერად ყოველ საღამოზე წვიმს. არა კაცო, ლოჭინში ისე ვერ წახვალ გიორგი, რომ ის არ იმას ქნა რა ქვია. რამდენზე ვარ დედა? 31-ზე. 31-ზე გონი. თუ 21-ზე. 31-ზე. ვიყოთ ცოტა ხანი. აუ ვიყოთ მე იმას კი არ ვიცი. რა დრეა ჯერ? უბრალოდ იცი რა არის? ეხლა ლოჭინში რო წახვიდე ხო, სულ ტბები იდგება. ხო. წყალი ცოტა ადიდებული იქნება, სულ ვერ გადმოვიდოდა. ვერ გახვალ ხო? ვერ ჩახვალ. აზრი არა აქვს. ბალახი წველი იქნება ხო, უნდა დაჯდე სადღაც და იპიკნიკო. ხო. სველზე დაჯდე და გაცივდები მერე. კი, კარტიდან დახარ ჯერ? არა. კაი ალტერნატივაა სხვათა შორის ეგ. რა? რო დაგერიცხება ისა რა ქვია, საიდანღაც ფული, ხო? წასვლა აღარ მოგიწევს. პირდაპირ მაგითი გააკეთებ. ხო, იცი უკვე. ვიცი. ვიცი. კი, ტელეფონითაც შეგიძლია გიორგი ის იმას ქნა. გადაიხადო, ვიცი. გადაიხადო, რატო არ იხდი? იმაში მაქვს. მეორე iPhone-ში. iPhone-ში მაქვს. მაგითითაც შეიძლება? ამას? ხო. ამას Google Pay აქვს მხოლოდ. აა, იმას არა? იმას იმას Apple Pay აქვს. აა, Apple Pay ჯობია? Apple Pay ჯობია. Apple Pay? Apple Pay. Apple Pay. Apple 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 ვერ ვიტყვი ახლა. Apple Pay. არა, იცი რა არის? Apple. რაღაცა, აი ის არის, რა ქვია, ტელეფონი, iPhone-ი, მაგრამ სუფთა, აი ამაზე სუფთა გადაღება აქვს, მაგრამ მალე გვეთიშება ხალხო და ის მას აქნა შუა გადაღებაზე ითიშება და ხო მინდა რომ ცოტა რაღაცა ნორმალურად ვისაუბრო არა. ისაო რა ქვია, მე თვითონ იმ მაღაზიას მივწერე. აი ერთმა დამიწერა აქ. მოგესალმებით თუ მიყურებ. რა ვიცი სახელები, ხალხო, სახელები ბევრის არ მახსოვს. ბევრები არიან. ბევრები ხართ და სახელებს ვერ ვიმახსოვრებ. ხო და ამიტომ სახელებში ჩავარდნა გვაქვს. სახელებში ძალიან ჩავარდნა, ცოტა კიდე ძალიან ჩავარდნა მაქვს იმას რო გითხრათ. ჩავარდნა გვაქვს ხო და და გვაპატიეთ. გვაპატიეთ, I am sorry. ხო და iPhone-ი 13 იყიდაო ჩემმა დიშვილმაო თუ აღარ მახსოვს ზუსტად. ხო, ამერიკული ვერსიაო. ისაო, მაღაზიაში კი არ უყიდიო ახალიო. ისაო, რა ქვია? მეორადი. მეორადი ამერიკული ვერსიაო, ხო და კარგად მუშაობსო. არც იჭედავს, არც ითიშება, არც არაფერიო. განა იჭედება რაღაცა. ნუ ამას რა მოუვიდა ვერ გავიგეთ და თან მის შენ მაღაზიაში იყიდეო და ესე მალე მაღაზიაში რო ყიდულობ არ უნდა ამოიწუროს. შეიძლება შეივსო გიო. რამ შეავსო მერე ასე უნდა. მე რა ვიცი, ქვეყნის რამე გაქვს და რა მაქვს? მაგრამ რა მაქვს? არაფერი არა მაქვს. რა არა. აქ უფრო მეტი მაქვს ვიდრე იქა. იქ რა როგორ არა გაქვს? საქართველოს ბანკის ისაო. თან თვითონაც სხვათა შორის ამ iPhone-ს ისეთი უაზრო რაღაც ისინი აქვს, რა ქვია. მენიო. აპლიკაციები რომ ვერ არც იყენებ. ზოგი არც მოქმედებს. ო, მართალია. ამიტომ არის კარგი, როცა ყიდულობ iPhone-ს, უნდა გამოიწერო იმიდან, რა ქვია, ოფიციალურ საიტიდან. ეხლა ის მალოდინე კიდე. აი, კაი ტელეფონი ვარ, Samsung-ი უნდა იყიდო თუ რა ქვია იმას. ახლა რო ტელეფონები, iPhone-ი აღარ გინდა ადამიანს. 200 მეგაბაიტიანი. 256-იანი, ან 1 ტერაბაიტიანი iPhone მინდა. 1 ტერაბაიტიანი უკეთესი. უკეთესი. 16 Pro Max. რატო იმას ქენია? ბარემ ის მას მექნა რა ქვია. დავლოდებოდი რომ გავიქეცი რა გამომქონდა. დავლოდებოდი ბარემ 16 Pro Max და გამომეტანა 16 Pro Max-ი. ხო შეიძლებოდა. მაგრამ მე ვარ სულწრაფი. შტერი. ან ის ვერსია კი სხვა გამოგეტანა. რომელი? 15. 15 Pro Max-ი გამომეტანა 256-იანი. ხო. იმას თუ არ დაველოდებოდი. შტერი ვარ ხალხნო, შტერი. შტერი რო დაიბადევი ადამიანი. არა, 15. 15 რის 15. ცოტა გაიარე, გამოიარე, დაათვალიერე ხო შეიძლება, იქნებ სხვა მოგწონს. მარტო მაგ მაღაზიაში რო შევარდი პირდაპირ. წავსულიყავი ელიტ ელექტრონიკსში. იმაში ალტაში. ზუმერიც იქვეა. ოკეი, მარტო მანდ ის ტელეფონი მანდაც იყო მეორე შენაც. რა ჭირმა მიკმინა კაცო. გამკანგალა ხელი. რაღაცა დამახტა მიკმინა. აი მე ხალხო დღეს ისე დავიღალე, ხელი გამიკანკალა. ისე დავიღალე დღეს, რომ მეტი რომ ქვევით ბოსტანი გაქვთ მე აი ეზო. ნახევარი ეზო მთლიანი აი სა ის ზემოთ რაც შემოსასვლელი იყო ხო, სულ გავთიბე გავასუფთავე. თავის მოფოცხვიანად, თავის ბალახი გადაყრიანად. ყველაფერი. ახლა ეს ტერიტორია დამრჩა აი ვარდებიდან აი აქამდე. ბუმბლიკო მოდის. და იქ დამრჩა კიდე ცოტა გასათიბი. ისე დავიღალე, ასე მიკანკალებდა ფეხები. ასე შვებოდი, სულ ძაგძაგებდი. დავიღალე, დავიქანცე და მერე იცი რა არის? მერე ძალა მეცლება ხელებში რო ვთიბ. და შიშით გიორგი ვერ ათიბავს, აი გათიბავს და მოკვდება კიდეც და დამანებითავი არ გამოხვიდე მეთქი ვეჩუქები. ვერ თიბავს. მაგრამ ის სათიბელა უნდა ვიყიდოთ მეტი გზა არა გვაქვს რა. ის სატარებელი რო არის. იმითი გათიბავს შენ. იმითი იმას ვიჯავ, იმათ სუნი არა აქვს. ის შიგნით შეაქვს. მე მოკვდე რა. და იმას ვიყიდი თქო ესეთი როა. ესეთი როა იმისი. ბენზო ისა აქვს. არა კაცო ეგ გიგრძნები. რა ქვია? ეგ ხერხი. ხერხი არა. ისა. სათიბელა. ბენზოსათიბი. ხო. ხო, მაგრამ მაგითი რო იმას ავქნი, იმას ავქნა? რაც არის ხო? ხო გაიგეთ. გათიბო. გავთიბო. ხო, მაგითი რო გავთიბო, იმ ჩვეულებრივი ცელით ვერ ვთიბავ და იმას იმითი გავთიბავ. ალბათ მოვკვდები, დავაკვდები ზედ. ალერგიას აძლევს და იმიტომ არ უშვებით. არ ვაკარებთ. მერე იცი იგუდება ყელში და მეშინია დაიხრჩოს მეთქი. ის კი არ მომცელავს, მე მომცელავს ეგრევე ალერგია პირდაპირ. ხო, კი. ეგრევე ალერგია მომცელავს. და კიდე რა უნდა გითხრათ? ჯონჯოლი როგორი ალერგიული ყოფილა? ჯონჯოლი? შეიძლება აი ჯონჯოლმაც ხო არ გაწყინა. ჯონჯოლი ვჭამე 5 კვირის წინ. ხო. ის არის, არა, არა ჯონჯოლის ბრალი არ იქნება. ალერგიულია. თურმე რო ხარშავ ჯონჯოლს გიორგი, ხო? ხო უნდა მოთუთქო. მოთუთქო თუ რას აკეთებენ. წყალს არ სხავენ მგონი და თავისით იმას არ შვებენ. არა, უნდა მოთუთქო დედა ისე. მოთუთქო, არ ვიცი და ზუსტად. დუღარეში, ხო იმაში ხო, დუღარეს ის ორთქლი რო ამოდის თურმე ის დედა რა საშინელება ყოფილა. არ შეიძლება მაგის შესუთქვა? არა, აბა სად უნდა წახვიდე? ცუდად ამ პირბადეები უნდა გაიკეთო სამი-ოთხი, ისიც არ გშველის ხანდახან. უი დედაია. თუ ნამეტანი ალერგიული ხარ, სულ მოგსპობს. მარტო მაგითი თვალების თვალების აკაცია რო არის. გაგისივდება. აკაცია რო არის. იმისგანაც აკეთებენ ჯონჯოლისნაირად. ხო. იმასაც. ოღონდ ყვავილი ოღონდ. აღარ არ უნდა გაყავდეს ხო? ძალიან არ უნდა გაყავდეს. ძალიან არ უნდა გაიშალოს. არც ჯონჯოლი არ უნდა გაიშალოს. არ უნდა რა, სანამ გაიშლება ახალი წამოსული რო არის. იმისგან აკეთებენ თურმე ჩვეულებრივად ჯონჯოლივით გამოდის. ხო, მაგრამ უგემური იქნება რა არის. შეიძლება ბაზარში სულ ეგენი იყიდება. შეიძლება ეგენი იყიდება ბაზარში, რა ვიცი მე. არ იქ არა არ გააკეთოთ, არ მოგწამლოთ. მე რა ვიცი ეხლა. მე რა კარგი სუნია ცოტა წავყვეთ. სუპი არ მინდა. რა იცი იქნება სუპი? სუპის სუნია პა. სულ გრძნო. სუპის სუნი მეცემა. ვაიმე დედა, ვაიმე რა სასაცილო ბავშვი. ქუთაისში რო ვიყო, იქაც გავიგონებ სუპის სუნს. გავიგონებ კი არა, სუნი კი არა გვესმის. დედა რა გავქნა? სუნი არ გვესმის. გაჭედა. გამჭედა, გავჭედე ახლა მე. გაჭედა. აუ ინტერნეტი რო ჭედავს ხოლმე როგორ ნერვს მიშლის ასე. თან როგორ იმას აშვება, ესე ნელა კი არა ტრიალებს, ასე. ხო გადავა, ასე ხო ტრიალებ. ეხლა ხო ვაიმე როგორ ნერვებს მიშლის ხოლმე. აი სურვილი მაქვს მივახენ კედელზე. არა. ახლა გაჭედა გიორგი ინტერნეტი. ხო. Wi-Fi-ით. ესე დამემართა. თან მერე რო ეწერა please wait, please wait ველოდები და რაღა დაველოდო. ვერ გთხოვთ დაელოდეთ. კიდე იმაში რო დარეკავ ხალხნო. რამეში მაგთის იმაში რა ქვია. ნებისმიერ რაღაცა. იმაში კიდე. აი ენერგოპროს ცეხეხაზე რო დარეკავ. აბა იმე. და ბევრი ხალხი რო არის. და ოპერატორს რო ელოდები. თქვენი მოლოდინის სავარაუდო დრო არის 3 საათი. თქვენ ხართ რიგში 252. ვაიმე. 252 კი არა, ერთხელ დავრეკე, როგორც იქნა პირველს მიუახლოვდი და უცბად პირველს მიუახლოვდი, როგორც იქნა ჩემი დრო მოვიდა. უცბად მე 300-ზე არ ჩამომიყვანა. თქვენი სავარაუდო მოლოდინის დრო არის 5 საათი. თქვენ რიგში ხართ 300. 300-ზე ჩამომიყვანა ხალხო უცბად. ვაიმე. ამეშალა ნერვები. და მე მაგთიში რო დავრეკავ კიდევ როგორ ნერვებს მიშლის ის მუსიკა. იმასშიც ხო არის ის რა ქვია მუსიკა. რაში? აი ელექტრო ენერგოპროში ხო მანდაც. მერე ეს ვიღაცა ქალია თუ ოპერატორია თუ რაღაცა გაიმეორებს 305 ჯერ იმ ერთ სიტყვას. არ არის ოპერატორი კაცო. ხო. ახლა ოპერატორები რა შუაში არიან? გთხოვთ დაელოდოთ ოპერატორი მალე გიპასუხებს. მე ჩაითვება ის მუსიკა, ვაიმე. ოღონდაც რამე არ არსებობს რომ ეგ მუსიკა შევაცვლევინო? შეცვალო. დავიღალე რა, წესიერი რაღაცა ენერგიული მუსიკა მაინც გვქონდეთ. ცნობილი სიმღერა მაგალითად. ეს სიმღერა შენ მსოფლიო ჰიტი ხო შეიძლება გქონდეთ რა არის? ტრნნნ ტრნნნ რა არის აღარ მინდა. რა ქვია? დავიღალე. რა ქვია? ტრნნნ ტრნნნ რა გეგონება კურიერი იწყება. ხო, ამას გიორგის რო ყური უგდო, შეიძლება გაგვორდეთ დაბლა. გეგონება კურიერი იწყება, აბა რა ტრნნნ ტრნნნ ერთი ყან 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 ეს ქალაქში რომ მიდის და რაღაცას უნდა იმოყო. სულ ხლა ბუმბა იმუნობს ხალხო გადა. სად რომ მიდიხარ? ქალაქში რომ მიდიხარ და მანქანა როგორც შედალოსულო გაიარე. გეიარე. სულ მაიმუნობს რა. როგორ შევიგიო? როგორ შევა? ტრნნნ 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 ტნნნ საინფორმაციო გამოშვება 9 საათზე. ვაიმე გიორგი რა ტიპი ბავშვი. რა არის აქეთ მოიღრუბლა ისევ? აქ მოიღრუბლა, იქ არ არის. აქ მოიღრუბლა, იქ არ არის საერთოდ მოღრუბლული მგონი. ხედავს. ხედავ. ვაფშე ვერ ვხედავ ახლა იქ რა არის. ვერ დავინახე. მგონი არ არის მოღრუბლული. იქით არ არის. ახლა აქ მოიღრუბლა, მერე იქით აღარ იქით მიდის ღრუბელი. იქ მიდის. აა იქით არის და აქეთ არ არის? იქით არ არის, აქ არის. აქ არ იყო წეღან, ახლა იქით იყო, ახლა აქ არის. ახლა აქანა წამოაწვიმა. სასწაული. ზაფხულში რო იცის ხოლმე, უცბად რო გაწვიმდება და მერე მზეც რო ამოვა და ცისარტყელი რო ამოდის. ვაიმე. გადაეჭიმება ხოლმე. რამდენზე ვარ ჩემ კაცო? 40 45-ზე. ხუთზე. ვიყო ცოტა ხანი. ხო ვიყოთ კაცო. დრნანანა დრნანა. აბა რა არის, რაღაცნაირი უშნო მუსიკა არის, რა არის აბა. შენ რომ მე რა მუსიკა გინდა? რას ბრიქინებ ვიღაცა ხარ? იაროს კაცო. ნელა იარე. ნელა იარე, შვილო, ნელა. აი ხო, ნელა იარეთ. არა, ზოგი იცი რა არის? შეიძლება სულ ნელა მიდის, მაგრამ მანქანას აქვს თუ რაღაცნაირი ხა დაიბო. ნელა არ მიდის, არ ეგ ნელის სიარული არ იყო დედა. არა, შენ კაცო ნელა იყო, რა იყო. მანქანას თუ არ მიადგი, ვერ. რაო ლომია. მაგრამ ისე სხვათა შორის მანქანებზე ეხლა დაამატეს რაღაცა ისინი ტრუბები. ორი ცალი, ხუთი ცალი და რო იმას იზავს და იქ გეგონება ლომია. ბღავა. ხო. ოღონდაც იმას უხდება ეგ არა ქვია. ბრაბუსს. წეღან მივდივართ ზევით ხალხო და გამოიარა ძროხებმა, რომელსაც დიდი ის ჰქონდა ცური, ბევრი გიორგი ძახის, უფ, ეს ჩვენთან წადი. პატარა წადი, წადი, წადი. რომელსაც ის არის, ეს ჩვენთან მიდისო. ბებია ჩემ დაურეკავ ახლა და იმას ქნასო. ერთი პატარა ძროხა ისა ძროხა იყო თუ დეკეული იყო თუ რაც ხა იყო. თითქოს ჩემსკენ წამოვიდა და ვაიმე იმ ხელაზე გადავხტი ხალხო რომ რა ვიცი. ძროხა მომოუჩინგრა და იმიტომ ხო, მე რა ვიცი, მე მეგონა ჩემსკენ მორბოდა უცბად. მე როგორ ვუთხარი აბა, ხო. მეგონა გავაგებიე რა. ის არის რა ქვია, მე მეგონა ჩემსკენ წამოვიდა, მე რა ვიცი. მე დამეჯახებოდა შენ ჩემ ჩემთან წამოვიდა, ჩემ მხარეს წამოიღო თავი. შენ რანაირად დაგეჯახებოდა. შენ ესე გეგონა. ორივე იქან არ ვიყავით, შორს კი არ ვიყავით. აგვაკრავდა ერთმანეთს ორივეს. ოღონდ რქები არ აქონდა იმას. რა მნიშვნელობა რომ ურქოც რო დაგეჯახება მწარია ჩემ პირს. ერთხელ ვիր მაჩამცხვა მაშინ. ვაიმე ეს ბავშვობაში რებს ვაკეთებდი. არა, მე კი არ ვაკეთებდი, მაგრამ იქაური ბავშვები რა, ბიჭები. რას აკეთებდნენ იცი ხალხო? ვირებს მოაბავდნენ, აი კონსერვები რო იყო მაღალ ბოთლებში, ბანკებში, ქილებში რო არ, ტომატის ქილები რო. ხო, აი ჟეშტის, აი ამ ხელებში იყო და აი ესე წვრილები იყო ცოტა გიორგი და გადააბავდნენ ერთმანეთს ამ ქილებს. რანაირად? რავი, მართულებით რაღაცეებით მიაბავდნენ, ეს სახურავი რო მოჭრი ხო ასე გადაიწეოდა, იმ სახურავებს კი არა ქონდა მოჭრილი. მოძებნიდნენ ნაგავში ბავშვები და ის არის რა ქვია. მოძებნიდნენ ასე გააგრძელებდნენ მატარებელივით ასე გზა ერთი. ასე მგონია ვაგონები იყო და მერე ბოლოს კუდზე დაახვევდნენ ძაფს პრესის თოქს იმას რა ქვია. ვირს და იმასაც ხო მოაბავდნენ და ვირს რო დაარტყამდნენ ხო რიკი რიხი რიხი რიხინი დადიოდა. რანაირად აბავდნენ ვირს არ ეშინოდათ რომ ჭიკლაყი ამოეტყა. არა, რა ვიცი მე აბავდნენ მე. შენ რა ხაზი ამოგვ კი მაგრამ. მე ხე რაღაც მეც რაღაცაზე რაღაცა მოსხდა. შენ ჩემსავით ხო არ ჩაარტყი და არა, საპასუხო. კი არა, რავი რატო ყოფილა და პირდაპირ მაშინ დამართა დახრილი ვიყავი და აქ მომხვდა პირდაპირ. აი აქა გიო. თვალში. აი მაშინ. მერე ასე პირდაპირ ჯამ. ვაიმე რანაირად არ გაგისივდა თვალი? აი ესე მედგა თვალი, ეს თვალი ასე ეს თვალი, თვალის კიდე კაი ამაში არ ჩამცხო პირდაპირ ეს არ გასწკდა შიგნი თვალი. ხო. აი იცი რა ქნა, აი ეს ხო მომხვდა და აი ამაში რაც მომხვდა, ეს თვალი დახოჭული იყო. აი ეს. ესე იქნებოდა. ესა და ეს წარბი და ეს ლოყა ერთმანეთში იყო მიდებული და თვალი ვაფშე არ იყო. ხო. აი ისე მწარეც მტკიოდა ისე. მერე აქ დალურჯებული მქონდა ეს, აქაც გალურჯებული, ან აქ არ რა იყოთ ხალხნო, რა ვინ იყო? რა არის? იყრია რაღაცა. არა კაცო, ძაღლი იყო. რა იყო? ძაღლი იყო. მეთქი და დაემართათ. აი აქ კიდე კაი ესეც არ ჩამემტვრია, ან ეს არ ჩამემტვრია. თვალი რო არ დაგაკარგინა. ხო, ვაფშე თვალი არ გამომაგდებინა. ხო. რაიმე დარტყმას მოგაიტყვი. თვალი მქონდა დასი, აი ესე ვიყავი, აა, წარე ვირის ხო მწარეა და მწარე იქნება ალბათ და ცხენის უარესი კიდე. თუ მით უმეტეს თუ ნალები უკეთია ზედ. აი მე ცხენ იმ ვირებსაც ხო უკეთებენ ნალებს. ნალებს კი. ხო, მე მგონია უკეთებენ, რა ვიცი. მგონი ხო? ხო და ის არის გიორგი 50-ზე წავედით. ხო და ის არის რა ქვია. მე კიდე ხალხო ეს მუხლი იმის მერე მტკივა ხოლმე. მიხსენებს. უფრო ზამთრის პერიოდში. სოფელში, ბიაჩემის სოფელში, ღებში. ვართ, წავედით ეხლა, წავიდა დედაჩემი მეზობელთან, დაუძახა ყავაზე. ჩვენც წავედით ხო და ნეტარ რას მივდიოდით? წამომყო, შენი ბრალი, შენ ეუნებოდით რა გვინდა. რა გვინდა თქო, არა წამოდიო კაცო. ეს ცხენი დგას ეზოში, თავის კვიცით. ცხენი არ მიშვებს, ფიზიკურად ცხენი არ მიშვებს. შენ არ მიშვებ თქო. აი ვიღე, აი ესე გაშლილი ხელი პიდავი, ასე აი გაშლილი ხელი პირდაპირ დავარტყი და შენ დამარტყიო. ახტა და პირდაპირ მუხლზე მომარტყა ფეხი. ვაიმე რამხელა ჩავირდხი. მუხლზე მომარტყა ფეხი ხალხო. ოღონდაც მე იცი რა მემართება ხოლმე? აი რაღაცას მწარეთ რო იმას ვიზამ, არ წავიქცევი, დავარტყავ ან თავს მივარტყავ კედელზე ან რაღაცას. იმას მიშვება რა ქვია. სიცილი მიტყდება. რატომ? სიმწრის მე გავგიჟდი? რა ხდება, რაღაცა ხდება, მე მგონი. ხო და? ხო და? ამიტყდა სიცილი და დედაჩემი კიდე იქ შიგნით მოდის და ვერც მოდის. ნერვიულობს. მაგრამ ამას ეგონა რომ თვალში მომარტყა. ან საფეთქელში. სახეში. ან საფეთქელში. რაღაცა მე მგონა არა, სახეში არა მუხლში, მე მეგონა მუხლი ჩაუმტვრია ეს. ხო ეხლა რომ მოგვხვდეს შეიძლება ხო ჩაგიმტვრიოს. შეიძლება ცხვირშიც მოგარტყას და ჩაგიმტვრიოს, ხო? და დღეს ცხვირი, ჩემი ცხვირი ასე იქნებოდა, აი, გვერდულად. ანუ ოპერაცია მეიქნებოდა ცხვირის გაკეთებული. ისე როგორ საშიში ისე შემეშინდა, ისე ვაიმე, ისე მტკიოდა ხალხო ფეხი, ისე მტკიოდა. ისე ერთი კვირა მტკიოდა. ერთი კვირა მტკიოდა ხალხო. და არა, აღარ გავჩერებულვართ, მე მგონია წამოვედით. მალე წამოვედით, ხო? წამოვედი, იმიტომ რომ ექიმთან უნდა მიმეყვანო. ექიმთანაც მივედი მერე. არაფერი იყო ჩამტვრეული არ იყო. არაფერი არ იყო. არ იყო ჩამტვრეული, უბრალოდ დაჟეჟაო რო მოგვხვდა დაჟეჟილიაო და <coughs> გალურჯებული მქონდა მუხლი, გასიებული. ძლივს ვადგავდი ფეხს. მერე რო წამოვედით, მარშრუტკაში ძლივს ვიჯექი ხალხო. ისე მტკიოდა. მე მგონი ორი სკამზე ვიჯექი, ერთ სკამზე ისე მქონდა ფეხი გაშლილი. ხო, მე მგონია, ხო, ორ სამ ხო, ორ სკამზე. თუ სამზე ვიჯექი, ორზე თუ სამზე არა, სამი ერთზე მე ვიჯექი და ორზე შენ, ხო. ფეხი მქონდა ჩემ. ფეხი მქონდა გაშლილი. მთელი გზა ისე ვიარე. აბა ისე რას მოკეცავ ფეხს, რო მტკივა ის მუხლი პირდაპირ. ხო. კიდე ჩემი ბრალი იყო, რა მინდოდა რაზე ურტყავდი. წამოსულიყავი სახლში, ხო? ხო შეიძლებოდა. აბა რო ურტყავ საპასუხოს რა თქმა უნდა მიიღებ. ხო რა, აბა რა. აი ვიღაცამ რომ მოვიდეს და ვიღაცამ შემოგწყოს. არ შემოსცხებ. დღევანდელი კინოსი არ იყო, გააფარა იმას. ხო. დილის კინოს. ერთხელ კაბადოკიაში გოგომ. ო რა გემრიელად მოხვდა. ის არის კიდე კარგი. აი ზოგი ხალხო, ზოგი ადამიანი ვერ მოითმი. რამხელად შეიკავა ახლა იმ ადამიანმა თავი ბიჭმა რო არ შემოცხო იქ გოგოსაც. შემოსცხო კი არა, ის არის რა ქვია. სხვათა შორის ის არის. იმ მაგის რძალსაც კარგად გემრიელად ითრევენ. აუ რა აი კატას უყურე, კატას უყურე სად ადის. სადა? აი შავი კატას უყურე. ფის. რა ქენი, რა გინდა? ვერ არა აა გეროზის. ვერ არაფერს იგნეებ, რა გინდა, რაზე მოხვედი ფისო? ჰა? წადი შენ ადგილზე, წადი. და როგორი იყურება? წადი. უშვება კაცი. გაგიჟდა ჩვენი მეზობელი. რა ვიცი. თავს უყურეს ალბათ. ახლა უყურე ეს აბრიგინდება აი ზევით. აბრიგინდება ახლა ზევით. და შიგნით შედის მე მგონი ეს. რანაირად. შედის ალბათ შიგნით და ის დაბრიგინებს. ავიდა? ხო, მგონი. ნელა. კიდევ კარგი მივიფარე ხელდღოები. უცბად გამოგიცხი კიდე. პირდაპირ. უღურდა იწუჭვიმ ისე. ცოტა და წავიდეთ. ის არის რა ქვია, რაღაცა რას ვყვებოდი, ხო, კატას შევხედე. ხო, იმას. ხო და ასე დამემართა მე. ეხლა მოგვებრძანდა შავი კატა. ფისო, ხო. ოღონდ გახუნებულია, ასე გონი გახუნებულია, ხო. ჰა? შავია, მაგრამ გახუნებულია. ხო. აი თმები რო შეიღება და გაგიხუნდება. გაგიხუნდება და უკვე წითელში რო გადადის. ხო. ისე არის. ხო და ერთხელ კიდე აქ ეზოში. აი ისეთი ის არის, რა ქვია, კაი საღებავია ესა დიდი ხანი გამიძლო. ხო. მიდი მესქე. და ერთხელ კიდე აქ ეზოში, არ ვიცი პატარა ვიყავი და რა მინდოდა იმ კატასთან, რა ჯანდაბა მინდოდა. კატას დავიჭირე ხალხო. ოღონდ არ გეგონოთ თუ იმას აქვე, რა ქვია, მივა სიკვდილე. დავიჭირე და ყელში ვუჭერდი. აბა ნორმალური ვიყავი ახლა მე, ნორმალური ვიყავი. ხო და მიკბინა კატამ. მერე კიდე გარეთ დავჯექი, რატომღაც ჩამეძინა, ძაღლს ჩავკიდე ხელი. აქ ეზოში შავი ძაღლი დადიოდა ხო, ყავდათ. ხო და დადიოდა ხოლმე, კაი ძაღლი იყო და ჩავკიდე ხელი და მიკბინა. მარცხენა ხელის გულო მეფხანე მან ეს. ერთხელ კიდე სტუმრად ვარ. ფულის ის იცის ამან. ხო, სტუმრად ვარ არ და არსებობს ხე მარჯვენა ხელი და ხელფასი არა ვიყოთ. მარცხენა. მარცხენა, ხო. ხო. ერთხელ კიდე სტუმრად ვარ, პატარა ვიყავი მაშინაც, ოღონდ იმის წინ მომივიდა ეგ. და მივედი ხალხო, იმათ ყავდათ ძაღლი. ხო და ჰა? კურდღლები და ძაღლი. კურდღლები, ხო, ძაღლი ყავდათ და კურდღლები. კურდღლებთან მივედი ახლა ბაჭიებთან, იმას ავქენი, რა ქვია. გამოვიყვანე, მოვეფერე, ვეფერებოდი იმ ბაჭიას. ალბათ არ ვიცი რა ეგონა ამ ძაღლს. ალბათ ეგონა რომ უნდა წაიყვანოსო, თუ რა ეგონა არ ვიცი, ნამდვილად. დაცვითი ინსტინქტი ქონდა ალბათ. უკბინა. ალბათ იპარავსო. უკნიდან მომეპარა და ფეხზე მიკბინა პირდაპირ. ფეხზე მიკბინა. მერე იმას ავქენი მოვიბანე საპნით, ცხელი საპუნი რა ჯანდაბა არის. სარეცხი. სარეცხის საპნით მოვიბანე ფეხი, რა თქმა უნდა, ჩამოვედი სახლში, წავედით იმასთან, ექიმთან. იმაზე, აცრაზე. აა, კიდე. აუ ეგ ტურაა. ადამიანი არა, ტურა არის მგონი. არა და რა იყო თუ რა მოუვიდა მერე კაცო. რა ხდება? ნეტა რა ხდება? მე რა ვიცი, ყვირიან და რა ვიცი. არ ვიცი, რაღაცაზე კივიან ხალხო. არ ვიცი თუ გაიგონებთ თქვენ. რას გაიგონება მე ძლივს მესმის. ჩვენ ძლივს გვესმის აქ. აჰა, ახლა გაჩერდნენ. ხო, ცოტა ხანში კიდე დაიწყებენ. რა არის ის არ რა არის ტარზანი მოვიდა? თუ რა ხდება? გატყიურდით ხალხნო, თუ რა მოგივიდათ. ხო და რას ვყვებოდი? მიკბინა ძაღლმა, წავედი ექიმთან, გავიკეთე აცრა. 6 თვე ვიკეთე მგონი, თუ არ ვცდები. არა. აბა? სამი აცრა გაიკეთე რა 6 თვე. არა, სამი აცრა გავიკეთე, ხო. არა, ძაღლი თუ მოკვდებოდა, ის უნდა გაგკეთებია ბევრი და თუ არა. ხო და მერე მეორე დღეს მოკვდაო, იძახიან თურმე, მე მეგონა ცოფი ქონდა და ისე მოკვდა. თურმე მანქანას არ გადაუვლია ზედ. ცოდვა მუწია, რომ იკბინა. მაგრამ მაინც ცოდო იყო, არ უნდა მომკვდარიყო ეგრე. მოდი ახლა გიო. წავედით ახლა დაგემშვიდობებით. კარგად იყავით, მაგრად იყავით, ჯიგრად იყავით. დიდი მადლობა ჩვენი ყურებისთვის, მოსმენისთვის, ჩვენი ათაბათა ლაპარაკისთვის, რა ვიცი, ხან იქ დავჯექით, ხან იქ დავჯექით, ხან რა ვიცი, ვიარეთ დღეს. აბა ჰედა ვაიმე ერთ საათზე ვართ რაღა. კარგად იყავით, მაგრად იყავით, ჯიგრად იყავით. აბა ჰე, დაგემშვიდობებით. კიდე შვება? ო, კი. ო, ვაკეთებს. ეს ჩემი ტელეფონი ვერ არის. კარგად. დაგემშვიდობებით ახლა მომავალ ვიდეომდე ხალხო. აბა ჰე, აბა ჰო, კარგად იყავით, მაგრად იყავით, მშვიდობიანი ღამე. ბედნიერი და მშვიდობიანი დილა გაგითენდეთ. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად. ბაი. რა ვიცი დღეს ყველაფერი იყო ჩვენ სოფელში, კივილი, წივილი, ყვირილი. რა.